Trump'ı pandemi dazarale bolim osakle ubisatuiz damat evit milyard dolar skassem. Sakın cipom ararti finansori paketi şey muşaba sakar tuvaloshit. Tavro bisanti krizis olma gigmam magali serteşori soşe pasebas daim sakura tumca kuyakni şignit sosyalori proyekte bi kulavt ine sarçeno kampaniyiz kontekst şigani xileba. Arada Amerika Şerteboli ştate bi sarçevne bistuisem zadeba da dağmara biz gamcemi Donald Trump'ı tavadaris kandidati. Vinderatom stilups politikuri konteksti mouzebnus imas rats krizis istros tavrobis valdebuleba. Nata Makhuladze gagvetsnobs mosazrebebs shtatebidan da sakartvelodan. Tavari ganzxoeba is aris rom arabis shtatebshi azrat ar mosdis rom Trumpis mier covid krizis istros dakharjuli trilioni amumshvelis musqidva, vinaiden Donald Trumpis saprezidento kandidati archvenebi ki noembershi unda gaimartos. Sakartvelos khelisuflebis mier ganxortselebuli programebi ki amkhrev spekulirebis saganias zogierti arasamtavrobo organizatsiis da opozitsioneris mkhridan. Elektoratis musqidvas da administratsiuli resursis gamoqanebas tsesko kategoriulad gamorisqavs, radgan vidre saarchevno rejimi ar chaertoba ofitsialurat iseti tipis dakhmarebe როგორცა მაგალითად სოციალური შემოწმებები დარღვევად არ ითვლება. ექსპერტებს მიაჩნიათ რომ პოლიტიკური პოპულიზმი პოლიტიკურ ბენეფიტს ვერ მოიტანს დღეს მათ არასამთავრობო სექტორის ნაწილს და ოპონენტებს COVID მენეჯმენტის ამერიკული მოდელი გაახსენეს. Urşabat Trump'ın administrasyonu damatebit kide 1 milyard gamu kops permene bistuis romle bit pandemiz gamu da zararlıdın. Amuşavde basavara odu tertkvari sasur satok utis programı romlis mihedvitec muhteba im permene bizgan sur sati şedzina vin çare sornu ksel samara gıbdada covid krizisiz gamu mati biznesi gaçırda. Manımdı Trump'ın administrasyam 1 trilyon zemeti da harca da adamiyen ibman vid samsakuri da gargez atas orası doları miyiges ert ceradet. Xoval kvire olat federaluri dağmarebagi ekusasi doları iğo. Dağmareba იღებდა ყველა ვისაც მუშაობის უფლება ჰქონდა და COVID კრიზისის გამო ის დაკარგეს. მათ შორის იყვნენ ქართველებიც. მივიღეთ დახმარება მე ჩემთან თანამშრომლებაც ჩეკების სახით, რომელიც მოვიდა ჩვენს მისამართზე. გიორგი კიგნაველიძე ნიუ-იორკის ერთ-ერთი სამედიცინო ოფისის თანამშრომელია. თვეების განმავლობაში მისი ოფისი პარალიზებული იყო. ამის გამო მას 1200 დოლარი ერთჯერადი დახმარება უპრობლემოდ ჩაერიცხა. გიორგი ამბობს, რომ დახმარების გაცემა არ უკავშირდებოდა წინა საარჩევნო კამპანიას ან ამომრჩევლის მოსყიდვას, არამედ ეს იყო ნაკარნახევი ადამიანთა მძიმე ფინანსური მდგომარეობით და იმდროინდელი ეკონომიკური საჭიროებით. Ჩემმა მეგობრებმა, რომლებმაც დაკარგეს სამსახური, მიიღეს როგორც მსგავსი ტიპის ჩეკები, ასევე მიიღეს ყოველკვირეული ხელფასი 600 დოლარის ოდენობით. თვლი რომ ეს არ იყო წინა საარჩევნო ელექტორატის მოზიტვის მიზნით გაკეთებული, არამედ გამომდინარეობდა ზუსტად იმ მდგომარეობიდან, რა მდგომარეობაშიც ვიყავით მაშინ ყველანი. Არავის ultra radikalur ძალებსაც კი რომლებიც დაპირისპირებულები არიან რესპუბლიკურ პარტიასთან არავის იქ არ უთქვია რომ ეს არის მოსყიდვა ამომრჩევლის ან რაიმე სახის манипуляცია რომელიც შემდეგ იმოქმედებს არჩევნების შედეგებზე თვით დასაქმებულებისთვის 300 ლარიანი ერთჯერადი კომპენსაცია დასაქმებულებისთვის კი ვინც სამსახური დაკარგა 200 ლარი 0-დან 17 წლის ჩათვლით პირებისთვის 200 ლარიანი დახმარება გადავადებული სესხები ელექტროენერგიის და გაზმომარაგების სუბსიდირება ეს იმ სოციალური პროგრამების მცირე ჩამონათვალია რომელიც საქართველოს მთავრობამ განახორციელა. ექსპერტებს მიაჩნიათ, რომ COVID კრიზისის მართვის ეფექტურობის მიხედვით საქართველო პირველ ათეულშია. ანალიტიკოსები ამბობენ, რომ ეს არის COVID მენეჯმენტის კლასიკური მაგალითი და არა მოსყიდვა. ისინი ოპოზიციას და არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლებს ტრამპის ადმინისტრაციის მიდგომების შესწავლას ურჩევენ. მსგავსი ნაბიჯი რომ გადაედგა ქართულ ხელისუფლებას ან კონკრეტულ რომელიმე პირს, ჩვენ დავინახავდით, როგორ რეაქცია ექნებოდა რადიკალურ დესტრუქციულ ძალებს. ქართველი ხალხი არ იყიდება, ეს 2012 წელსაც ძალიან ნათლად გამოჩნდა, მაგრამ რაც თავარია ყველამ და განსაკუთრებით უფლებადად დამცველმა ორგანიზაციებმა, რომლებიც რატომღაც ბოლო პერიოდში კონკრეტულად ყოველთვის ოპოზიციის მხარდამჭერები არიან, უნდა გაიაზრონ, რომ ჩვენ მოქალაქეებს ამ რთულ პირობებში ჭირდება დახმარება და ეს ცხადია არავითარი მოსყიდვა არ არის. ნახევრად ხუმრობით არსებულია, რომ არ ვთქვა, რომ როგორც არის შეერთებულ შტატებში არ არიან არასამთავრობო ორგანიზაციები და არ არიან ოპოზიციურად განწყობილი ეგრეთ წოდებული პარტიები, რომლებიც ამას ჩაუთვლიან ტრამპს, ასე ვთქვათ, ამომრჩევლის მოსყიდვაში. მით უმეტეს ვიცით, რომ ტრამპს ახლა წინა საარჩევნო კამპანია აქვს და ნოემბერში სულაც არჩევნები არის. მაგრამ ალბათ მაინც მეფიქროთ, რომ მიმართავენ იქაურები საქართველოს წარმომადგენლებს, ალბათ ოპოზიციურ სპექტსაც, არასამთავრობო ორგანიზაციებსაც, რომლებიც დაეხმარებიან და აუხსნიან, რომ ეს არის ამომრჩევლის ძალიან სერიოზული მოსყიდვა. ეს არის დიდი უბედურება და არ ვიცი, ტრამპი ალბათ კოცონზე უნდა დაიწვას ამის გამო. ეს ნახევრად ხომ, მაგრამ მეორე მხრივ ხო ეს არის აბსოლუტურად ყველა ხელისუფლების ნორმალური ნაბიჯი იმისათვის, რომ დაეხმარონ მოსახლეობას.
Ceskos ganmartebit vidre saarchevno rejimi archaertoba ofitsialurat iseti dakhmarebebi rogoritsa sotsialuri shemtseobebi dargova daritleba. Ekspertebi aktsents aketeben tavrobis pirdapir momvaleobazets. Im shemtkhovashi to archeulma khelisuflebam krizisi vermarta, mashin ra shedegi shesazlo dadges, an saertot ra funktsia aks tavrobas. Telirigi imronizebebisa, rats me rasats me gavetsani. Romelis mimartuli aris rom sotsialurat moqplat penebs es onkodavadebebi da ase shemdeg kho es dakhmarebebi gaetsios bunebrivi ari am sotsialuri kontraktis shesrulebis ert-erti shemadgeneli aris ertits kidev autsilebeli mokle paraleli shven tu gadavavlet soplio mtavrobebis programebs analogiro vitarebashi qvela umetesilat iqo sotsialur dakhmarebaze khelshetsqobaze orientirebuli shesabamisat kartuli analogi ფენომენი თუ გნებავთ რაიმე გამორჩეულობით ამხრივ არ განსაკუთრებულობით არ გამოირჩევა ის ინგზას იმეორებს რასაც ზოგადად სხვა მთავრობებმა გაიარეს ვიმეორებ ეს არის სოციალური კონტრაქტის ნაწილის ვალდებულების შესრულება როგორ დაეხმარო საკუთარ მოსახლეობას საპარლამენტო არჩევნები საქართველოში სავარაუდოდ 31 ოქტომბერს ჩატარდება ბელარუსი